გამარჯობა, მე ნათია ვარ და ამ ვიდეოში მინდა რომ ჩვენ დღეს ერთად ვისწავლოთ ის თუ რა არის პირობითი წინადადება და როგორ გამოვიყენოთ პირობითი წინადადება ინგლისურ ენაზე საუბრისას. იმ პირობით წინადადებას ინგლისურ ენაზე ქვია conditional sentences. და მას ჩვენ ქართულად ვთარგმნით როგორც პირობითი წინადადება. მაგრამ მე რამდენადაც ვიცი, ქართულ ენაში პირობით წინადადებას ეწოდება თუობითი წინადადება. იმიტომ რომ ჩვენ ასეთი ტიპის წინადადებებში ქართულად როდესაც ვსაუბრობთ, ვიყენებთ სიტყვას თუ. თუ ვცდები და მას არ ქვია თუობითი წინადადება, გთხოვთ რომ შემისწოროთ, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს მას სწორედ რომ თუობითი წინადადება ქვია ქართულ ენაზე. ხოლო ინგლისურად მას ქვია პირობითი წინადადება. მოდით ახლა ის ვთქვათ თუ საერთოდ რა არის ეს პირობითი წინადადება. პირობითი წინადადება ინგლისურ ენაზე საუბრისას, ისევე როგორც ქართულ ენაზე საუბრისას, არის ისეთი ტიპის წინადადება, სადაც ჩვენ ერთ წინადადებაში მოცემული გვაქვს ორი წინადადება და ეს ორი წინადადება არის ერთმანეთზე დამოკიდებული. იმ მხრივ რომ თუ ერთი წინადადება მოხდა, თუ ერთი პირობა მოხდა, ანუ თუ ერთი ის მოქმედება მოხდა ან შესრულდა, რომელიც მოცემული გვაქვს ერთ წინადადებაში, მაშინ მეორეც მოხდება. ან პირიქით, თუ ერთი მოქმედება არ მოხდა, მაშინ მეორეც არ მოხდება. აი მაგალითად მოდით ვთქვათ ასეთი წინადადება მე თუ ფული მექნება, მანქანას ვიყიდი. ეს ინგლისურად იქნება ასე. If I have money, I will buy a car. ანუ მე თუ ფული მექნება, მანქანას ვიყიდი. ეს წინადადება ინგლისურ ენაში არის პირობითი წინადადება. იმიტომ რომ ამ წინადადებაში დევს პირობა, რომ მე თუ მექნება ფული, ანუ თუ ეს პირობა შესრულდა, მე ვიყიდი მანქანა და ვიყიდი მანქანას და შედეგი რომ თუ მექნება ფული, შედეგად მე ვიყიდი მანქანას და ამ წინადადებაში ჩვენ ვიყენებთ სიტყვას თუ. პრინციპში, პირობით წინადადებაში, როდესაც ჩვენ საუბრობთ ინგლისურ ენაზე, მთავარი არის აი ამ სიტყვა if-ის მნიშვნელობის სწორად გაგება და სწორად გამოყენება, რომელიც ქართულად ითარგმნება ხანდახან როგორც თუ, ან ხანდახან როგორც რომ. ჩვენ ამას გზადაგზა შევხვდებით და გზადაგზა ავხსნით რომ როდის როგორ უნდა გადმოვთარგმნოთ. ესე იგი, წინადადება if I have money, I will buy a car არის პირობითი წინადადება. და ის ქართულად ითარგმნება როგორც თუ ფული მექნება, მანქანას ვიყიდი. ახლა მოდით ავიღოთ ერთი ჩვეულებრივი სხვანაირი წინადადება, იმისათვის რომ შევადაროთ ამ წინადადებას და მივხვდეთ რომელია პირობითი წინადადება და რომელი არა. იმიტომ რომ იმისათვის რომ ჩვენ სწორად გამოვიყენოთ საუბრისას პირობითი წინადადება, პირველ რიგში აუცილებელია ვიცოდეთ ეს წინადადება არის თუ არა პირობითი. მაგალითად ავიღოთ ასეთი რამ. გარეთ კარგი ამინდია, წამოდი გავიდეთ სასეირნოდ. The weather is nice, let's go for a walk. ეს წინადადება არ არის პირობითი წინადადება, იმიტომ რომ ეს წინადადება ჩვეულებრივ შეიძლება დაიშალოს ორ ცალ-ცალკე პატარა წინადადებებად და ეს ორი პატარა წინადადება ერთმანეთზე არაა დამოკიდებული. ანუ ნახეთ, the weather is nice, გარეთ კარგი ამინდია. ეს უკვე ცალკე აღებული არის ერთი ჩვეულებრივი წინადადება. და წამოდი გარეთ გავიდეთ სასეირნოდ. Let's go for a walk. ესეც ერთი ჩვეულებრივი პატარა აღებული წინადადება, დამთავრებული სრული წინადადება. ანუ ამ წინადადებაში არ არის არანაირი პირობა იმისა, რომ გარეთ ან კარგი ამინდი თუ იქნება, ან თუ ჩვენ გავალთ სასეირნოდ. მაგრამ ეს წინადადება ჩვენ შეგვიძლია გადავაკეთოთ და გავხადოთ პირობით წინადადებად, თუ ვიტყვით ასე. If the weather is nice, we will go for a walk. აი ეს უკვე არის პირობითი წინადადება. იმიტომ რომ მე გამოვიყენე სიტყვა if და ვთქვი რომ თუ კარგი ამინდი იქნება, ჩვენ გავალთ სასეირნოდ. If the weather is nice, თუ კარგი ამინდი იქნება, we will go for a walk. აი ეს უკვე ჩვენ გავალთ სასეირნოდ. პირობითი იმიტომაა რომ თუ პირობა შესრულდა იმის რომ კარგი ამინდი თუ იყო, შედეგად ჩვენ გავალთ სასეირნოდ. და შესაბამისად, ეს უკვე არის პირობითი წინადადება. ეხლა დავიმახსოვროთ, რომ ინგლისურ ენაში არის 4 ტიპის პირობითი წინადადება. 0 ტიპის პირობითი წინადადება, პირველი, მეორე და მესამე ტიპის წინადადება. საბოლოოდ 0-ის ჩათვლით გამოდის 4 ტიპის პირობითი წინადადებები. იმისათვის რომ ჩვენს სწორად ვისაუბროთ ინგლისურად, საჭიროა ვიცოდეთ თუ როგორ უნდა ვაწარმოოთ თვითოეული ეს 4 ტიპის წინადადებები. Რთული არა, ნელ-ნელა ამას მე ავხსნი ამ და მომდევნო ვიდეოებში, ან ამ და მომდევნო ვიდეოში და ყველა საცარკე ვისწავლით. სიტყვა პირობითი წინადადება მე მგონი ამ ვიდეოში 97000 უკვე გამოვიყენე. უკაცრავად. და ახლა მოდით ავხსნათ 0 ტიპის პირობითი წინადადებები. და თუ პირობითი წინადადება არ ვახსენე, ისე სხვანაირად ამ ვიდეოს გადაღება არ გამოდის, ასე რომ მოკლედ 0 ტიპის პირობითი წინადადება არის ისეთი წინადადება, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ისეთ ფაქტებზე და ისეთ მოვლენებზე, რომლებიც ვიცით რომ აუცილებლად მოხდება. რომლებშიც დარწმუნებული ვართ 100%-ით რომ ეს ნამდვილად ასე იქნება, იმიტომ რომ ან ეს არის ფაქტი, ან იმიტომ რომ ეს არის რაიმე ბუნებრივი მოვლენა ან ბუნებრივი კანონი. მაგალითად, ავიღოთ ასეთი წინადადება. If you heat ice cream, it melts. Თუ გაათბობთ ice cream-ს, ანუ ნაყინს, ის გადნება. მე ვთქვი, if you heat ice cream, it melts. ეს არის ჩვეულებრივი 0 ტიპის პირობითი წინადადება, იმიტომ რომ ამ წინადადებაში ჩვენ გვაქვს 2 პატარა წინადადება. პირველი ეს არის პირობა, რომ თუ გაათბობ ნაყინს, ნაყინს თუ გაათბობ და მეორე შედეგად გვექნება ის, რომ ის გადნება. ანუ ამაში ჩვენ ვართ დარწმუნებულები 100%-ით. ეს არის ბუნების კანონი, რომ ნაყინი თუ გათბება, ის გადნება. და ეს არის 0 ტიპის პირობითი წინადადება, იმიტომ რომ ჩვენ მის მოხდენაში ვართ დარწმუნებულები 100%-ით. აი მაგალითად ავიღოთ ახლა მეორე პირობითი წინადადება სიტყვაზე. If you drink too much wine, you feel sick. თუ დალევთ ბევრი ღვინოს, თავს იგრძნობთ ცუდად. პრინციპში ვისთვის როგორ, მაგრამ თითქმის 100%-ით ვართ დარწმუნებულები, რომ თუ ძალიან ბევრ ღვინოს დალევთ, თავს იგრძნობთ ცუდად და ვამბობთ. If you drink too much wine, ანუ თუ შესრულდება ის პირობა, რომ თქვენ დალევთ ძალიან ბევრ ღვინოს, you feel sick. თავს იგრძნობთ ცუდად, ანუ sick, ანუ sick არის ავადმყოფი და ამ შემთხვევაში ითარგმნება როგორც თავს იგრძნობთ ავად, თავს იგრძნობთ ცუდად. ანუ იმ პირობის კვალობაზე, რომ თუ თქვენ დალევთ ბევრ ღვინოს, თავს იგრძნობთ ცუდად. ეს არის პირობითი წინადადება და ეს არის 0 ტიპის პირობითი წინადადება, იმიტომ რომ თითქმის 100%-ით ვარ დარწმუნებულები, რომ თუ ბევრ ღვინოს დალევთ, თავს იგრძნობთ ცუდად. ეხლა ნახეთ, ეს პირობითი წინადადებები, რომელიც მე ვთქვი და ზოგადად 0 ტიპის და საერთოდ ყველა ტიპის პირობითი წინადადებები, შეგვიძლია რომ შევაბრუნოთ და ისე ვთქვათ. მაგალითად, მე ხო ვთქვი თავიდან, რომ if you heat ice cream, it melts. ეს შეგვიძლია ვთქვათ ასევე მეორენაირად, სხვანაირად, ანუ რომ ice cream melts if you heat it. ანუ ნაყინი გადნება თუ თქვენ მას გაათბობთ. რეალურად შინაარსი არ იცვლება, უბრალოდ წინადადებებს შევუცვალი ადგილი. ამ შემთხვევაში თქვენ უნდა დააკვირდეთ რას, რომ მე თუ წინადადებას ვიწყებ, სიტყვათი if, მაშინ if-იანი წინადადება როცა მთავრდება, თქვენ უნდა დასვათ იქ მძიმე. ანუ if you heat ice cream, ძიმე, it melts. მაგრამ თუ ვიტყვი ice cream melts if you heat it, აი ამ წინადადებაში უკვე მაშინ მძიმე აღარ უნდა. ანუ წინადადებას თუ ვიწყებთ if-ით, მაშინ მძიმე გვჭირდება. ხოლო წინადადებაში თუ if არის შუაში, მაშინ უკვე ჩვენ მძიმე აღარ გვჭირდება, როდესაც ჩვენ ინგლისურ ენაზე არ მარტო საუბრობთ, არამედ წერთ კიდეც. ახლა კი მოდით თქვათ ყველაზე მთავარი ის, თუ როგორ უნდა ვაწარმოოთ 0 ტიპის პირობითი წინადადება. იმისათვის რომ ჩვენ ვთქვათ ასეთი ტიპის წინადადებები, საჭირო არის დავიმახსოვროთ, რომ წინადადებაში არსებული ზმნა, 2 ზმნა, რომელიც ჩვენ გვაქვს, if-ის შემდეგ რომელიც გვაქვს და მეორეც რომელიც if-ის გარეშე დგას, ყოველთვის აუცილებლად უნდა ჩავსვათ present simple-ში. აი მე რომ თქვი ასეთი წინადადება, if you heat ice cream, it melts. ნახეთ, მე ვთქვი if you heat. Heat, if you heat, არის ჩვეულებრივი present simple. ანუ ახლანდელი მარტივი დრო, ანუ ის დრო, რომელიც ხდება სულ ზოგადად, ხო? და მერე it melts. ესეც ჩვეულებრივი არის present simple, it melts. და არანაირი მომავალ დროს მე აქ არ ვახსენებ. მოდით კიდევ რამოდენიმე მაგალითი ვთქვათ იმისათვის რომ უკეთ გავიგოთ ნოლი ტიპის პირობითი წინადადება. მაგალითად, if you freeze water, it turns into ice. რომ თუ გაყინავთ წყალს, ის გახდება ყინული. ესეც არის ნოლი ტიპის პირობითი წინადადება, იმიტომ რომ გვაქვს პირველი პირობა რომ თუ გაყინავთ წყალს, რომანუ თუ ეს პირობა შესრულდება და წყალი გაიყინება, ის აუცილებლად გახდება ყინული. ეს არის ბუნების კანონი და ჩვენ ამაში 100%-ით ვართ დარწმუნებულები, რომ ეს ასე მოხდება და ამიტომაც ეს არის ნოლი ტიპის პირობითი წინადადება და ორივე ზმნა, ანუ გაყინვა და გახდომა, გადაგცევა არის ახლანდელ მარტივ დროში present simში და ვამბობთ. If you freeze water, it turns into ice. ანუ freeze ეს არის present simში და it turns into turns ზმნა ესეც უკვე გვაქვს ჩვეულებრივ present simში. და ახლა უნდა დავიმახსოვროთ კიდევ ერთი რამ ნოლი ტიპის პირობით წინადადებებთან დაკავშირებით. Ის რომ ასეთი ტიპის პირობით წინადადებებს ჩვენ ვიყენებთ ასევე მაშინ, როდესაც ჩვენ გვინდა რომ ვინმეს რაიმე ზრდილობიანად ვუთხრათ, ვურჩიოთ, ან როდესაც გვინდა რომ ვინმეს რამე ვუბრძანოთ. მაგალითად, თუ კი ქართულად ვამბობთ ასეთ რამეს, თუ მშიერი ხარ, ჭამე რამე. ვამბობთ ინგლისურად ასე: If you are hungry, have something to eat. და ნახეთ, მე ვთქვი if you are hungry, თუ ხარ მშიერი, have something to eat. თქვი are ახლანდელ მარტივ დროში ჩვეულებრივ to-be-ის ზმნა არის ახლანდელ მარტივ დროში და შემდეგ უკვე თქვი have something to eat. ანუ ჭამე რამე და ამ შემთხვევაში ჭამას მაგივრად მე გამოვიყენე ზმნა have და ბოლოს მივაყოლე to eat, არ დაგაბნიოთ ამან და have მე ჩავსვი აქ უკვე ბრძანებით ფორმაში, რომ ანუ ჭამე, აიღე, მიირთვი რამე, მე ვთქვი have use გარეშე, you have something to eat კი არ ვთქვი რა, ვთქვი have use გარეშე, ანუ მე ასე ვთქვათ ვუბრძანე ზრდილობიანად ვუთხარი რომ ჭამე რამე და ესეც არის პირობითი წინადადება. ან მაგალითად ვთქვათ ასეთი რამ, if you see George, tell him to call me. თუ ნახავ ჯორჯს, უთხარი რომ დამირეკოს. აქაც ნახეთ, მე ასე ვთქვათ ვუბრძანე, რომ თუ ნახავ ჯორჯს, if you see George, და see ჩავსვი ჩვეულებრივ ახლანდელ მარტივ დროში tell him to call me. და tell ეს უკვე არის ბრძანებითი ფორმა, რომ უთხარი use გარეშე ვთქვი, იმიტომ რომ მე ამას ვუბრძანებ, რომ უთხარი დამირეკოს. If you see George, tell him to call me. და ესეც არის ჩვეულებრივი ნოლი ტიპის პირობითი წინადადება. და კიდევ ერთი რამ, რაც უნდა დავიმახსოვროთ, პირობითი წინადადებებთან დაკავშირებით, არის ის, რომ სიტყვა if-ის ნაცვლად, ანუ სიტყვა to-ის ნაცვლად, ჩვენ ხანდახან შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ სიტყვა when, რომელიც ქართულად ითარგმნება როგორც ან როცა, ან როდესაც. გააჩნია წინადადებას. ოღონდ ეს დაიმახსოვრეთ, ყველა შემთხვევაში არა, ესეც ხანდახან გააჩნია წინადადებას, გააჩნია ჩვენ რას ვამბობთ. მაგალითად, მე რომ თქვი წეღან ასეთი რამ, if you see George, tell him to call me. ეს ითარგმნებოდა რომ თუ ნახავ ჯორჯს, უთხარი დამირეკოს. ამ შემთხვევაში მე, როდესაც ვსაუბრობ ინგლისურად, ისევე როგორც ქართულად, შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ if-ის ნაცვლად სიტყვა when. დავთქვათ, when you see George, tell him to call me. ანუ როდესაც, ან როცა ნახავ ჯორჯს, უთხარი რომ დამირეკოს. და ამ შემთხვევაში თქვენ when-მა სიტყვა when არ დაგაბნიოთ. იცოდეთ რომ ესეც არის ჩვეულებრივი პირობითი წინადადება, ზუსტად ისეთი როგორც if-იანი და აბსოლუტურად ზუსტად იგივე წესები მოქმედებს, რა წესებიც მოქმედებდა if-თან დაკავშირებით. იცოდეთ რომ ამ შემთხვევაში when და if არის ერთი და იგივე, უბრალოდ წინადადება იცვლის ცოტათი შინაარს და იმის ნაცვლად რომ ვამბობთ რომ თუ ჯორჯს ნახავ, უთხარი რომ დამირეკოს, ანუ შეიძლება ნახოს, ან შეიძლება არ ნახოს, ჩვენ ვამბობთ როცა ჯორჯს ნახავ, when you see George, tell him to call me. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო დარწმუნებულები ვართ, რომ ეს ვიღაცა ჯორჯს ნახავს და ამიტომაც ვეუბნებით რომ when როცა ნახავ ჯორჯს, უთხარი რომ დამირეკოს და არა თუ ნახავ ჯორჯს. და ამით დავამთავრე ნოლი ტიპის პირობითი წინადადების ახსნა. მინდოდა რომ ამ ვიდეოში ამეხსნა ასევე პირველი ტიპის წინადადებები, მაგრამ მე მგონი რომ ეს ვიდეო ისედაც უკვე დიდი გამოდის და რომ არ დაგაბნიოთ, მოდი მე გავჩერდები ახლა და პირველი ტიპის პირობი წინადადებებს ავხსნი უკვე შემდეგ ვიდეოში. მანამდე კი გეტყვით რომ აი როდესაც მე დავიწყე ვიდეო ეს ვიდეო და თქვი ასეთი მაგალითი if I have money I will buy a car აი ეს წინადადება ზუსტად არის უკვე პირველი ტიპის პირობითი წინადადება და თქვენ თუ მაშინ გაიფიქრეთ რომ რატომ თქვაო ამ გოგომ რატომ გადმოთარგმნაო თუ ფული მექნება მაშინ როდესაც მე ვთქვი ინგლისურად ახლანდელი present simply დრო დავთქვი if I have money და მე ვთქვი მომავალი I will buy a car მაშინ თუ ეს კითხვა გაგიჩნდათ და გაინტერესებთ მაშინ თქვენ უკვე უნდა უყუროთ ჩემს შემდეგ ვიდეოს და იმ შემდეგ ვიდეოში უკვე ახსნით ზუსტად თუ რატომ თქვია ასე და კარგად და დაწვრილებით აგიხსნით პირველი ტიპის პირობი წინადადებას და მის გამოყენებას. დღეს კი ამით დავამთავროთ. იმედი მაქვს რომ მოგეწონათ ეს ვიდეო და იმედი მაქვს რომ საუბრისას ნული ტიპის პირობი წინადადებას სწორად გამოიყენებთ. ნახვამდის, ყველას წარმატებები. კარგად.